პარლამენტის 2015 წლის ბიუჯეტში შესატან ცვლილებებზეც განიხილავენ დღესვე სესიაზე. უკვე ცნობილია, რომ საკანონმდებლო ორგანო სახელმწიფო ბიუჯეტში 6 მილიონ ლარს დააბრუნებს და მიმდინარე წლის ბიუჯეტი 46 მილიონით განისაზღვრება, რაც შეეხება მომავალ წელს. პარლამენტის ბიუჯეტი კვლავ 52 მილიონი იქნება. 6 მილიონით მოცილებთ მიმდინარე წლის საბიუჯეტო პარამეტრს. ეს გაგულწილად გამოიწვია იმ რომ ერთი ნაწილი ამ ხარჯებისა IBRD-ის ღონისძიების გამო, რომელიც ძირითად ნაწილი პარლამენტის ტერიტორიაზე გაემართა, კაპიტალური ხარჯები გაწეული იქნა ცენტრალური ბიუჯეტიდან და არა ჩვენი ბიუჯეტიდან, რა ბუნებრივია, ჩვენ ამ ნაწილში აკეთებთ ამ შემცირებას.